წირვაზე მდგომი ადამიანი რო არ ეზიარება, ცოდვაა ეს. მაგრამ ეს იმას ანიშნავს, რომ ყველა შემომსვლელი ეზიაროს. რა თქმა უნდა, მზიარებელ ადამიანს სპეციფიური შინაგანი წყობა და მდგომარეობა უნდა ჰქონდეს. ის უნდა იყოს ერთგვარად მართალი და წმინდა. წმინდა, წმინდათა. თუ წმინდა ხარ და მართალი ეზიარები, ოღონდ არა შენით წმინდა და შენით მართალი, არამედ ღვთისნებით მარცხოვრებელი ადამიანი, რომელიც მუდამ აიძულებს საკუთარ თავს ღვთისნების აღსრულებელი იყოს. ქრისტეს თვალებით უყუროს სამყაროს, მუდმივ იძულებაში და ბრძოლაშია, ასეთი ადამიანი არის ის, ვინც უნდა ეზიარებოდეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და გვახსოვდეს, როცა გესმის, მიიღე და ჭამებ და შენ ამბობ, არ მინდა, ან ღირსი არა ვარ. და რას ნიშნავს ღირსი? როდის უნდა იყო ღირსი? რითი უნდა იყო ღირსი? ეს არის ძალიან სერიოზული საქმე. ამაზე დიდი სერიოზული საქმე, რომ ქრისტეს უერთდებით აქ, არა გვაქვს, იმიტომ რომ აი ამით გრძელდება ეკლესიის, როგორც ქრისტეს მისტიკური სხეულის აღშენებლობა და ამით ვაკეთებთ ჩვენ იმ საქმეს, რომელიც საქმითაც გრიგოლ ხანძთელმა საქართველოს შექმნა და გადაარჩინა.